ძალიან დიდი მადლობა გთხოვ ჩვენთან სტუდიაში ელენა წარადგინე ჩვენი ნიჭიერი სტუმრები. The Juilliard School and Columbia University სტუდენტი და ცოტნე ცოცხალაშვილი New England Conservatory-ის ბოსტონში. სტუდენტი, მოგესალმებით, ბიჭო. მოგესალმებით. როგორ ხართ? მადლობა მოწვევისთვის, ძალიან კარგად. დიდი მადლობა, რომ თქვენ მოხვედით. მე რაღაც გუშინო წავიკითხე ამ ადამიანების ბიოგრაფია. ბიოგრაფია მართლა ღრმთოვანებული დარჩი და ერთი კითხვა გამიშა, დარჩა ისეთი რამე ფესტივალი, სადაც მონაწილეობა არ გაქვთ მიღებული? დარჩა. დარჩა. და რა თქმა უნდა, ეს დაიფაროს დასრულდეს. ხო, შესაბამისად ალბათ რაც უფრო მეც მიაღწევს პროგრამა მაქსიმუმი, კიდევ უფრო გადაიწევს ხოლმე და კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა. ფესტივალები გადაიწევს ალბათ საავტორო კონცერტებით დარწმუნებული ვარ, რომ ესე იქნება და როგორ მოხდა თქვენი პირველი დაუშვათ პირდაპირ ჩააბარეთ, რაც რეკომენდაცია ქონდათ, როგორ იყო ეს? Ну, ყველაფერი დაიწყო, მე მგონი ერთ კლასში ვიყავით, ნიჭი 1 წლიში. აი, ყველაფერი იწყებოდა, სრულდება ნიჭი 1 წლიში. ვის კლასში ვიყავით ნიჭი 1 წლიში? ა, მე ვსწავლობდი მამუკა სიხარულიძესთან, ცოტა. მე ვეკასვანიძეს. Ну, ყველაფერი მან დაიწყო ჩვენი მეგობრობა და ეს ჩემი შენობაში იყო ძველში, თუ უკვე ახალ შენობაში, რომელიც სამწუხაროდ დაგვიგულისა. და ну, სხვადასხვაშორის ცოტნე ბოსტონში სწავლობდა, მე წავლობდი კოლეჯში ბოსტონში, კონსერვატორიაში ბოსტონის. და უკვე მაგისტრატურაში გავა. და ეხა მაგისტრატურაში ვწავლობ ჯულიარდში, ცოტნე ნიუ-იორკში, ისე ბოსტონში. ეს უკვე ვილაპარაკეთ, რომ დაკრული მაგ კონსერვატორიაში 99 წელს. აა, ჩვენა იდეაშიც არ ვიყავით. ჩანაფიქსი არ ვიყავით ჩვენ. როგორია რეალურად გზა ასეთი დიდი წარმატებისკენ? რა თქვენი აზრით, რა მნიშვნელოვანი ეტაპები გაიერეთ ცხოვრებაში და თქვენ შემოქმედებაში და რა იყო ეს გარდამტეხი ეტაპი, რამაც მიგიყვანათ იქ, სადაც დღეს ხართ? შეგვიძლია გამოვყოთ ესეთი მნიშვნელოვანი მოვლენები თქვენი პროფესიული ცხოვრებიდან? არ ვიცი, პირველ რიგში ალბათ შრომა, დისციპლინა და ტრადიცია ქართული კლასიკური მუსიკის. Ну, რა თქმა უნდა, ქართული როგორც ბატონმა ორფეომ, მუნ ჯულიაჩი სწავლობდა ხე ან გავესაუბრე დაწყებამდე. კაიპკი რა ქონდა საკმაოდ ფილმშელს. თან მაგრამ კი და ნუ ქართული როგორც მანახსენა, ქართული ტრადიცია მუსიკალური არის მართლა უმაღლესი ტონის განათლება, ასე რომ ნუ ეგეც ძალიან გეხმარება ადამიანს. ცოტა შერამეს დაამატებ. მე პირადად მე დაამთავრე 2009-ში აწლედი და ჩაობარე ბაკალავრიატი ეგრევე New England კონსერვატორიაში და ეს არჩევანი რა თქმა უნდა განაპირობა ჩემ მასწავლებელმა, ანუ საშა კორსანტია, ეხა ჩვენთვის ყველასთვის კარგად ცნობილი საყვარელი ადამიანი, უმაგრესი პიანისტი და ჩავაბარე მხოლოდ იქ და ისე მოხდა, რომ მივიღე სრული დაფინანსება და დავრჩი იქ და ანუ ამ 6 წელია უკვე იქ ვარ და 6 წლის მანძილზე. 6 თურაძე ხარ გაგიცნი იმ პერიოდში? არა, იქ არ შემოსულა, ის South Bend-ში არის, ხომ და ინდიანა. მე ვიყავი ბოსტონში და ნუ მივიღე რაღაც საოცარი გამოცდილება, რა თქმა უნდა. და აქსლის პერიოდში რა თქმა უნდა ძალიან მენატრება საქართველოს და ყოველი ჩემი ჩამოსვლა აქ არის ჩემთვის დღესასწაული და ხშირად ახერხებ ჩამოსვლას. სამწუხაროდ, რა ვიცი, უფრო ხშირად მომინდებოდა, მაგრამ საფხულობით ჩამოვდივარ და რამდენჯერაც ჩამოვალ, იმდენჯერ ჩემთვის მართლა დღესასწაულია და ქართველი მსვენელისთვის შესრულება ხო საერთოდ ეს უდიდესი პრივილეგია და პასუხისმგებლობაა, რა თქმა უნდა. დღესაც არ იყო გამონაკლისი, ცოტა ადრე ჩამოვედი და ეს ფესტივალი იყო აღდგომიდან ამაღლებამდე და ჩვენმა საშა კორსანტიამ გააკეთა ესეთი სკრაბინის 100 წლის თავთან მისვნილი, ანუ სკრაბინის გარდაცვალების ჩემი ესეთი ჩემი არა. საღამოები, სადაც შესრულდა სკრაბინის ყველა ნაწარმოები და ორ კონცერტში მივიღე მონაწილეობა და შემდეგ უკვე ფილარმონიაში 30 მაის საქველმოქმედო კონცერტშიც არპეჯიოს ფონდი არპეჯიოს. ყველაფერი ეს ის კონცერტია, რომელიც შესახებ ჩვენ ვისაუბრეთ და თუ მე მგონი შენს დღეს იყო საქველმოქმედო კონცერტი, რომელიც ეხმარება, რომელსაც საქველმოქმედო მიზნები აქვს და ძალიან ბევრ ხელოვანს ეხმარება. ამ კონცერტის ფარგლებში ასევე თქვენ ასევე თქვენ სტიპენდიები არსებობდა თქვენ სწავლის პერიოდში, რომელიც გაძლევდა საშუალებას გაგეგრძელებინა სწავლა, ხო? როგორც მე ვიცი. კი, კი, განათლების სამინისტროში იყო ესეთი ფონდი ცოდნის კარი, რომელიც გაფინანსებდა 4 წელი მე ცოდნეს. რთულია საუბარი, რომ ეს კლასიკური მუსიკა სრულდება 18-ის როიალზე, რაც ზურა
შენა თავად იყავი ჩართული ამ კონცერტის აღს მარკეტინგული მხრივ რაღაც შენ დაამყარე ხო კონტაქტები შენ იყავი პირადად ის ადამიანი ვინც ჩამოიყვანა სტუმრები უცხო დი დაიანა შორ ჩამოვიდა თავის ბენთან ერთად ორი გრემის მფლობელი და ნუ პრინციპში ეს საორგანიზაციო საკითხები მათთან დაკონტაქტება და შეთავაზება და თანხმება რომ ჩამოვიდნენ პირველ არქივში როგორ აპირებს საუშოთ აი როდესაც ცოდნის მიღების და ეს დამთავრდება და საკონცერტო ცხოვრებას დაიწყებთ დაბრუნებას აპირებს საქართველოს თუ გაგრძელებას დასავლეთში იმედია რომ აგდროსთვის საქართველოს დასავლეთი გახდება ძალიან ნუ მე პირადად ჩემი აზრით ზოგადად ჩვენ ხელოვან ადამიანებს უფრო მეტის გაკეთება შეგვიძლია საქართველოსთვის საზღვრებს გარეთ ვიდრე ეგ სამწუხაროა ხუთაშვილს სამწუხაროდ პატარა ქვეყანა ვარ და ზოგადად მე მგონია რომ პრინციპში ნელ-ნელა როგორც უნდა მომხდარიყო საერთოდ რატო გაჩნდა საზღვრები მე მგვირს ადამიანის შემეცნებაში ერთ დედამიწა პატარა ხელა უსასრულობაში მით უმეტეს მუსიკით გაერთიანებული და იმედი მაქვს რომ აი ეს პროცესი დაწყებულია თქვენ სწავლობთ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბევრი სწავლობს შვეიცარიაში, ევროპის სხვადასხვა ქალაქებში და მის საშუალებას რა თქმა უნდა ჩემ დროს არ იყო არ არსებობდა. მე ყველაზე სხვადასხვა მოსკოვის კონსერვატორიაში დავამთავრე, მაგრამ იმ დროისთვის მოსკოვის კონსერვატორია უდიდესი სკოლა იყო. სოფლიოში არა მარტო საბჭოთა კავშირის სივრცეში, ნუ მაშინ ასწავლდნენ ეგაუზი. ესეთი ლეგენდა ლეგენდა დავამთავრე. ყველაფერი ნათქვამია. და ყველა კლასში სხვადასხვა ოისტრახი, კოგანი, საოცარი ის იყო კონსერვატორია და ძალიან მიხარია რომ აი დღეს თქვენ საშუალება სხვადასხვა სამწუხაროდ მოსკოვის კონსერვატორია აღარ არის ის კონსერვატორი რომელიც იყო და თქვენ გეგმებზე სამომავლოდ თუ არ არის დაგეგმილი რაღაც კონცერტები დასავლეთში უახლოეს მომავალში იქნება გითხრათ ორი სიტყვა. მე აი ზუსტად სანამ ამ ეთერში ჩავერთებოდით მომივიდა ეს იმეილი შეტყობინება რომ დადასტურდა რომ 22 აგვისტოს საღამოს 8 საათზე შლოს ვაიდენგამში ეს მიუხენთან ახლოს არსებული პატარა ესეთი ციხესიმაგრე ქვია თუ რა ასე სოლო კონცერტი მექნება და ძალიან ერთისული მაქვს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნაყოფი ვარ იქ და ძალიან მაგარი ადგილია და ეს როგორ მოხდა თქვენი კოლაბორაცია? ანუ შენ რაღაც გააგზავნე თუ პირდაპირ დაინტერესდნენ შენით? ეს ადამიანის ხელშორის ხშირად ჩამოდის ხოლმე ჰანს იურგშტრუბ არის შვეიცარიაში ასწავლის გერმანელი ფორშტები გერმანელი პროფესორი, მაგრამ ზაფხულში აქვს ხოლმე ესეთი პროგრამა რომ ანუ საქართველოსში ჩამოდის ხოლმე, იქაც მივყავართ ქართველები და ნამყოფი ვარ შორეულ 2008 წელს თორშტები. აი ზუსტად მაშინ შორეულ 80-იან წლებში. და რამიდან ეს თქვენთვის მე თქვა რომ ჩვენ ვიცი თქვენი წარმატებების შესახებ და მაინც უფრო ახლოს ავარ მე მით უმეტეს და რაც მაყურებელ მარს იქნება თქვენ ორი სიტყვით გეთქვათ რა წარმატებები ქონდათ თქვენი კარიერის დროს რა ამ რუსეთ დასავლეთში წახვედით. აქამდე როგორ თუ თავს საკუთარ თავზე გერიდებათ იქნება ერთმანეთზე. რავი, შემი დავიწყებ მაშინ. მე პირველ რიგში ბოსტონში პირველი ქართველი კონსერვატორიაში ვიყავ, პირველი ქართველი სტუდენტი. დაარსდა 19 საუკუნეში ერთ-ერთი უძველესი კონსერვატორია ამერიკაში, ნუ მოგეხსენებათ ბოსტონის არეალი, ჰარვარდი, ბრაუნი, ბერკლი, ბერკლი შედარებით გვიან, მაგრამ მაინც. რა თქმა უნდა, ანუ უდიდესი ტრადიციები გამოირჩევა ბოსტონი განსაკუთრებით და ნუ ეს იყო ძალიან კარგი ფაქტი და ნუ არ ვიცი ხა საკუთარ თავზე თული ელაპარაკი, მაგრამ მე მგონი კარგი საფუძვლია დავტოვე სკოლაში. ესე რომ ნუ პირველ წელსვე სხვაში წლის საუკეთესო პიანისტი ეს მნიშვნელოვანია ეს დეტალები მნიშვნელოვანია და მეორე მესამე წელს საუკეთესო ბაკალავრი პიანისტი გავხდი ნუ კარგი იყო ძალიან გიხარია ჩვენ და ძალიან უხარია ჩვენს მაყურებელს და სპინელს ვინც ახლა გვიყურებს იქნებ თქვენც გიცხართ მე რა ვიცი ჩემი ყველაზე ალბათ დიდი მიღწევა რაც კი მქონდა ეს იყო 2013 წელს აქ თბილისის საერთაშორისო კონკურსი იყო, საკმაოდ რთული, 4 ტურიანი და აქ მივიღე მეორე პრემია, ეს ესეთი ნიშნულოვანი ესეთ ნიშნულოვან კონკურსზე პირველად მივიღე ამხელა
პრიზი და ნუ იმედი მაქვს რომ ყველაფერი წინ არის გასაგები და სკრიაბინის სიყვარულთან დაკავშირებით სკრიაბინის სიყვარული მეძამი ყვარს სკრიაბინი სკრიაბინი ყველა შეუცელო ხომ არის ესე იგი 100 წლის თავთან დაკავშირებული გარდაცვალებიდან 100 წლის თავთან იუბილე და აქაც იყო ეს ფესტივალი 100 წლის თავის და იყო ასევე ჩემს კონსერვატორიაში, ნილნეთ კონსერვატორიაში, სადაც შესრულდა ასევე სკრიაბინის ყველა ნაწარმოები, მათ შორის ყველა სონატა, სადაც შეასრულე პირველი სონატა. ეს შეაძლებს YouTube-ზე. ისას უნდა შეუძლია ნახოს. იცით რა მაინტერესებს, როგორია თქვენი სტუდენტობა, სტუდენტობის წლები, ასე ვთქვათ. მუსიკას თავი გავანებოთ, ურთიერთობები, ცხოვრების წესი, მაგრამ სანამ გადავა, შეიძლება მე ვთქვა, ჩემი საყვარელი კომპოზიტორია ბახი. ჩემი საყვარელი კომპოზიტორია ბახი. არა, მე ბახსა და მოცარტზე არ ვლაპარაკო, ვაბშე თქოს ლაპარაკი არის, მე მაგალითად ძალიან მიყვარდა როცა პედაგოგი მირჩევდა ჩვენ მე დავამთავრე საფორტეპიანო და საკომპოზიტორო მუსიკალურ ასაკში შავერზაშვილთან დავამთავრე. საკომპოზიტორ დოდო ცინცაძესთან საფორტეპიანო იქ ჩაუბარა საკომპოზიტორო და ფაკულტატიურად გავდიოდი ასევე ფორტეპიანო რა თქმა უნდა და როდესაც მქონდა საშუალება რომ ნუ იქ აუცილებლად პოლიფონია სონატა იქ ბეთჰოვენი იყო ან მოცარტი და ან გაიდნი და როდესაც პრელუდს ვირჩევდი ყოველთვის ხოვდი ხოლმე რომ იქნება მომცეთ სკრიაბინი იმიტომ რომ ჰარმონიაში რაც მოხდა სკრიაბინთან და ნუ იგივე ორკესტრის სკრიაბინის სახმუზეუმში ალბათ ის ფერებით რო აზროვნებდა ხო სკრიაბინი ეს გააკეთეს უკვე ერთი 10 რამოდენიმე ათწლეულია მოსკოვში ის ფერები რომელიც ჩაწერილი ქონდა მაშინ ყვარარსებობდა ეს ტექნიკა სკრიაბინი ცოცხალი იყო და რო სრულდება ნაწარმოები ეს ფერების გამა შეხედავთ რა შეხედავთ სკრიაბინი მე ხელს მიშლის ხოლმე მარტივად ჯობდა ფურსაზე დაწერილი როგორც ქონდა ის შენახულიყო ვიდრე რაღაცა იმდენად ყველაფრის თქმელია სკრიაბინის მუსიკა აღარ არის საჭირო დამატება აბსოლუტურად არ საჭიროებს ამის დანახვას და სხვათაშორის პიანისტები ხარ და მე მაქვს ორი ციკლი პრელუდების მიძღვნილი სკრიაბინზე. საინტერესოა. და შემოიძლია მოგცეს კილიანი. კი, რა თქმა უნდა. დაუბრუნდეთ სტუდენტობას. მე მაინტერესებს რომ შევადაროთ აქაური სტუდენტობა და სტუდენტობა იქ. რა განსხვავებია თუნდაც სწავლების პროცესში რომ შევეხოთ? შეგვიძლია დავახასიათოთ როგორია თქვენი ყოლა? ვაკილოში სახში არიან. ხო, კარგი, ეს ერთი გასაგებია. არ ვიცი, სწავლას რაც შეეხება ძალიან ალბათ განსხვავებული ის არის რომ ანუ თუნდაც ჯულიარზე შემიძლია თქვა, არ არის ესეთი ჩაკეტილი სივრცე განათლების თვალსაზრისით, ანუ მხოლოდ მუსიკაზე ორიენტირებული. დიახ, დიახ, ანუ მაგალითად ამ წელს ლოჯიკის კლასები ავიღე, music production და გასავლიან სტუდიას, როგორ გააკეთო, ანუ როგორ შექმნა მუსიკა შენ თვითონ. თანამედროვე ტექნოლოგიებისთვის გახსნილი. აბსოლუტურად, ძალიან გახსნილი და ზოგადად ანუ სტიმულს გაძლევენ, რომ გახვიდე, ანუ არიჭდე ყუთში და არ იმაცადე მთელი დღე. და უბრალოდ განავითარო საკუთარი თავი და არ ვიცი ამ კონტექსტშიც კოლუმბიის უნივერსიტეტშიც ავიღე კლასებს სექტემბრიდან ხა ძალიან მუსიკასთან ესეთი ახლო არ იქნება მაგრამ ნუ ვცდილობ რომ დავუკავშირო ალბათ music business რახან ეს გამოცდილებაც ჰქონდა arpeggios-თან დაკავშირებით და აიანა შორის ჩამოყალიბდა მნიშვნელოვანი იგი არა მარტო შენი საკუთარი კარიერისთვის გამოიყენო დავშოთ სხვა ადამიანებზე დასახმარებლად ეს მუსიკა ძალიან რა ვიცი მე ფიქრობ რომ საჭირო უნარებია ასე ვთქვათ რომ რაც უფრო რავამხრივ განვითარებული იქნება ადამიანი, მოგეხმარება უფრო ცხოვრება. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ბოსტონში არის ფანტასტიკური სკოლა ბერკლიში ხმის რეჟისორების. და ჩვენთან არის ძალიან ტრაგიკულ მდგომარეობაში. ეხლა რაც შეიძლება როიალის გახმოვანოს ეს პრობლემა რა აკუსტიკურად უკრავთ უმრავლესად, ხო? კონსერვატორიის დიდარბაში არის ამ საშუალება. ადრე ოპერაში იყო მახსოვს კონცერტი მაქვს სოლო დაკრული ყოველგვარ გახმოვანების გარეშე. და სადაც საჭიროებს ხოლმე გახმოვანებას ეს სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ხოლმე მით უმეტეს შესაძაც სიმფონიური ორკესტრისთვის და ეს ძალიან დიდი ტრადიციებია ამისი და მგონია რომ დაიხარჯოს კულტურის სამინისტრომ დაფინანსდეს ადამიანები როგორც დავშა თქვენ სწავლობთ ხო თქვენი პროფესიით ესევე გაუშვა ხმის რეჟისორები რომ კვალიფიკაცია ამაღლდეს დაბრუნდნენ და სწორედ აქ გახმოვანების დროს მივიღოთ ნორმალური პროდუქტი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მგონია და აი ზურა შემთხვევაში როგორც თქვა რაღაცა ყველაფერს მოიცავს თითქოს ყველაფერს სწავლობ რაც იგულისხმება მუსიკალურ ინდუსტრიაში ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანი ხო არამხოლოდ რაღაც ერთი კონკრეტული განხეთარება ძალიან ბევრ ასპექტს ანუ
განსხვავება ალბათ ეს იქნება თავარი ძირითადი განსხვავება და საკმაოდ ბევრი ქართველი სწავლობს ხო როგორც ვიცი მე დასავლეთში იცნობს თუ არა თქვენ კონტაქტები გაქვთ საკმაოდ დიდი დიასპორა გვაქვს ჯულიაჩი ხა მართ მე და მარიამ აჩაიძე ან დათვალადაშმო დაამთავრა და ბექამადრე ეხლა როგორც ვიცი კიდე მიდიან ონთ ჯაზის მიმართულებით ჯულიაჩი ბექაც არის ხო ჯულიაჩი იყო და ბექა იყო დაამთავრა ეხლა როგორც ვიცი პაპუნა მედის შარიკაძე? შარიკაძე. თორსები ასევე მიდის ნატალიკო ქუთათელაძე. ნატალიკო ჯულიაშკი. ჩვენ საუბრობთ განსხვავებზე და იმ ძირითად განსხვავებზე და მინდა რომ ცოტასთანაც გადავიდეთ სწორედ ამ შეკითხვით. განსხვავება და ყველაზე მეტად რა ხიბლავს იქაურის სწავლის პროცესში? რაც აქ არ ქონდა და გაკდა. ჩემი თაობა იყოდა რომ კოკაკოლა. აბა ახალი თაობა რა სამბობს მაშინ. ესეც არის, ჩემთვის ცოტას ნელია, იმიტომ რომ აქ ათლეი დაუთავრა და ეგრევე იქ ჩავაბარე, ანუ აქაური კონსერვატორიაში მე არ უსწავლია. არ უსწავლია. მაგრამ იქ რაც ხიბლავს ყველაზე მეტად ენგინას თეორიული საგნები იქნება თუ იქნება ისტორია თუ რაც არის კი რა თქმა უნდა ძალიან რთულია და ძალიან ბევრს ძალიან მომთხოვნია მაგრამ ისწავლება მასწავლებლები ყოველთვის ცდილობენ რომ მარტივად გააგებინონ სტუდენტებს ყველაფერი ანუ ადვილად რომ იყოს ასებადიო ეს ძალიან იოთ რაც გაცდები ალბათ ყველაზე დიდი განსხვავება რაც არის ეს არის ტემპი იმდენად სწრაფად მიდის იქ ტემპი აი დრო ძალიან ძვირფასია იქ სამწუხაროდ დრო საერთოდ ძვირფასია მე ხანდახან ძალიან ძვირფასია და სამწუხაროდ რაღაც საქართველოსში ვერ ხერხდება თუნდაც დროის დაფასების და ალბათ ეს ტემპი არის ცხოვრების ტემპი იმდენად სწრაფად მიდის დასავლეთისკენ არ უნდა ჩამორჩე პირიქით უნდა აყვა რა მე მგონი გაერთიანდა ეს რაღაც საზრობის დაინგრა რაღაც ერთ კოსმურ დროში ვცხრობთ რეალურად რა დროში რა ტემში შევდავშთ უდაბნოში რო ავიღოთ ბედუინები საერთოდ სხვა დროში ცხოვრობენ რა და დრო ისეთი ფაქტორია რომელსაც შენ შეგიძლია მოირგო იმ დროში მით უმეტეს მუსიკის შემთხვევაში შენ შეგიძლია რაღაცა ერთ ნაწარმოებში თელი უსასრულობა გაერთიანო რა და რაც შეეხება თვითონ სწავლას ეს არის უმნიშვნელოვანესი და მგონია რომ ჩვენთან ყოველთვის იყვნენ ნედიკო რუსიშვილი დაუშავოთ პედაგოგები ისეთი იგივე დოდოცინცაძე და გიზი ამირეჯიბი და ხა ფორტეპიანოზე ახლა ლაპარაკობთ მხოლოდ ამ პედაგოგებს გულისხმობ მაგრამ არასდროს არ აქვს და ქართულ კულტურას ძალიან დიდი მუსიკოსები რომლებიც სწავლობდნენ თავის განათლებას თავის სტუდენტებში და ეს ტრადიცია გრძელდება თქვენ დასავლეთში ხართ და ბევრს საკეთებს საქართველოს სულ ბრუნდებით საქართველოში სხვადასხვა ეს პატარა ქვეყნის რაღაცა ისეთი თვისება იმიტომ რომ ნოსტალგია შეიძლება არ ქონდეს უზარმაზარი ქვეყნის წარმომადგენელს ისეთი იმის შვიდათ არის ფსიქოლოგიურად და ჩვენ როცა პატარა მცირერიცხოვანიერი ვართ პასუხის გებულობა ჩვენი საკუთარი ერის წინაშე მეტი გვაქვს ჩვენ ხვალ შეგვისულებთ რამის ვესტები დასასრულს კრაბინს შევასრულებ ისე ოპუს 32 პირველ პოემას ხო და ეს შემდეგ ჩამოსვლაზე დაგახვდებთ აკუსტიკურ ინსტრუმენტს ერთი ცი რა მაინტერესებს სანამ დაუკრავდე ძალიან მნიშვნელოვანია კონტაქტების დამყარება ალბათ ძალიან თუნდაც პედაგოგები თუნდაც მენეჯერები ვინც არიან იქ გეხმარებიან რეალურად ხო თუნდაც აი მუსიკალურ ფესტივალებში მონაწილეობის მისაღებად რა თქმა უნდა კი არის ანუ ეს ხელში წყობა და ასეთ რა თქმა უნდა ან ჯულიაჩი ახლა შეიქმნა მე მგონი რაღაც 5 მილიონი იყო ენდაუმენტ შექმნილი იყო ანუ career development ანუ კარიერის განვითარების ცენტრია ჯულიაჩი რომელიც უბრალოდ აი ამაზე მუშაობს რომ ანუ მოგეხმაროს იპოვოს საკუთარი თავი დღევანდელ შოუ ბიზნესში ასე ვთქვა და ნუ რა თქმა უნდა ძალიან ყურადღება ექცევა ამ საკითხსაც და საგადათ ნიშნავენია სტუდენტების ბუნებრივია ეს ყველა პრიზი წარმოდგენებს გისურვებს და იდეა გამიშთა რომ ამდენი ქართველი ხართ დაუშვოთ თელსოფლიოში სწორედ ფონდი რო გაკეთებულიყო საზოგადოებრივ მოღვაწე ქართველების და ცალცალ ყველა ზრუნოთ საქართველოს მაგრამ ერთად შეკრებილები ძალიან მეტია და გისურვებს წარმოდგენებს და სიამოვნებით მოგესმენთ კრაბინს სიმადლობა
ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ სტუდიაში მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. კიდევ უფრო დიდ წარმატებას. კი, ნამდვილად. მიაღწევთ ზუსტად, ვიცი, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ახლა რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ჩვენი მუსიკალური და დაგვწერთ ობერტონიკას უმეტი საშუალება კონცერტში შეგელა და რა კარგი სურვილი გამარჯვება. ძალიან კარგი იქნება. ხო კარგი იქნება. მადლობა თქვენ დემოკრატიული დამოკიდებულებისთვის, იმიტომ რომ ალბათ ეს ეპოქა მომიტანა 21 საუკუნე, როდესაც შემცოც ზუსტად გასაგებია რას ნიშნავს თქვენთვის ინსტრუმენტი, იმიტომ რომ ეს ცოცხალი არსება და მადლობთ კაგებისთვის ყველა დღესთვის ნამდვილად. რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ უკვე გრძელდება ჩვენი მუსიკალური და უკვე შემეცნებითი შუა დღე, იმიტომ რომ ვისაუბრებთ აკორდეონზე, როგორც ინსტრუმენტზე და მის წარმოშობის ისტორიას. ძალიან საინტერესოა. დაგველოდეთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მოწვევისთვის.